როლის და ფუნქციის შეზღუდვა არის თუ არა ლიბერალიზმის ერთ-ერთი. მე ვარ ადამიანი, რომელიც მხარს უჭერს ქვეყანაში ლიბერალური დემოკრატიის დამკვიდრებას, კონსტიტუციონალიზმის დამკვიდრებას, ადამიანის უფლებების პრაქტიკაში განხორციელებას, ადამიანის უფლებების დაცვის პრაქტიკაში განხორციელებას. და ამ ყველაფერში გულისხმობ იმას, რომ ეკლესიასაც აქვს თავისი ადგილი ამ საზოგადოებაში, ისე როგორც ამერიკა. მაგრამ სახელმწიფოსგან არ უნდა ფინანსდებოდეს. სახელმწიფოსგან უნდა ფინანსდებოდეს, თუ არა ამ კითხვაზე შემიძლია პასუხი გაქცეთ, ოღონდ დასაბუთებაც უნდა მაცალოთ. დღეს რო ფინანსდება სახელმწიფოსგან ეკლესია, რა არგუმენტაცია ახლავს ამ ფულს? კომპენსაცია. ხო, კომპენსაცია ვისგან? საბჭოებს. ხო, და ვინ იხდის ამას? ანუ ასევე ის ადამიანები, რომლებიც ასევე საბჭოთა პერიოდის რეპრესიის მსხვერპლები არიან. ანუ ერთი ტიპის მსხვერპლი მეორე ტიპის მსხვერპლს უხდის კომპენსაციას. არ ვიცით ამ კომპენსაციის ოდენობა, იმიტომ რომ ზიანი არ დაგვითვლია და ამავდროულად ბოლო პერიოდში დავიწყეთ რომ სხვა რელიგიური ჯგუფების დაფინანსებაც, ჩემი აზრით ასევე არასწორად, არც იმათ არ უნდა ვაფინანსებდეთ. მაგრამ ჩემი აზრით რაღაც თვალსაზრისით ეკლესიაში არ გესმით. ეს მსხვერპლი კი არ უხდის აბრადიულ ეკლესიას. ჩვენ ხო არა ვართ საქართველოს მოსახლეობა? არა, მეცამეც. თუ ეს არის რეპრესიის, მოდი ყველაფერს დავარქვა თავის სახელი. თუ ეს არის კომპენსაცია რეპრესიისთვის, ეს უნდა გადაიხადოს იმან, ვინც განახორციელა რეპრესია და უნდა გადაუხადოს იმას, ვის წინააღმდეგაც განხორციელდა რეპრესია. მე მჯერა რომ რა სამართალ მემკვიდრე, ვინც უნდა გადაუხადოს, არის სახელმწიფო კონებრი ინსტიტუციის ფარგლებში სახელმწიფო ვალდებული. ბატონ დიმიტრი, აუ ნაზღაუროს კომპენსაცია. ბატონ დიმიტრი, მატერიალური, მორალური და ფიზიკური დაწყებით და აზრი უნდა შევკრა. მოდი ესე ვთქვა რა. ჯერ საქართველოს არ არის საბჭოთა კავშირის უფლება მონაწილე. არც ერთ საკითხში. სახელმწიფოზე მაქვს მე ლაპარაკი ამ შემთხვევაში. არა, საქართველოს სახელმწიფო არ არის, სხვა ქვეყანა კი ბატონო. განხორციელებული კონკორდატი, ანუ ვალდებულებები არის აღიარებული ეკლესიასთან და სახელმწიფო შორის ურთიერთობა. აი, და დავასრულებ ბატონ დიმიტრი, მე ხარ გაწყვეტიებით. ეს ერთი და მეორე, ეს სახელმწიფო რაც უნდა ვიძახოთ, ხო სინამდვილეში არის ჩვენი ერთობლიობა, ასევე რეპრესირებული ხალხის ერთობლიობა. ამიტომ მე ეს არ მომწონს, არ მგონია სწორი იდეაში, თუმცა მეორე მხარეც აქვს ამ ყველაფერს. ჩვენ მარტო ეკლესიას კი არ ვაფინანსებთ. არსებობენ სხვადასხვა ინტერესის ჯგუფები, რომლებსაც უფრო მეტად ვაფინანსებთ ვიდრე ეკლესიას და მათი გავლენა საზოგადოებაზე ბევრად ნაკლებია ვიდრე ეკლესიის. მაგალითად, კულტურის მოღვაწეებს პირობითად ან სპორტსმენებს ჩვენ ვაფინანსებთ უფრო 60 მილიონია თვარწდები კულტურის სამინისტროს ბიუჯეტი. ხო? სპორტსმენებს, კულტურის მოღვაწეებს, ანუ ამათაც ვუხდით ასევე ფულს, ხო? და არც იმათ არ უნდა უხდით. არა, ჩემი აზრით არც იმათ არ უნდა უხდით, მაგრამ ზოგადად თუ შევადარებთ, ჩვენ გაცილებით უფრო სამართლიანად ვიქცევით ბჭყალებში, პირობითად საპატრიარქოსთან, იმიტომ რომ ნაკლებს უხდით და მეტი გავლენა აქვს ხალხს. მაგრამ ეთქობა რომ გირჩი არ იღებს მონაწილეობას არჩევნებში, იმიტომ რომ ისეთ თამამ განცხადებებს აკეთებს საარჩევნო კამპანიის დროს. მადლობა ბატონებო. არ უნდა უხდით ეს კომპენსაციას კულტურის სამინისტრო კულტურის მუშაკებს თქვა გვაწმინდა. ბატონები ორი. ბატონო გიორგი თანაუშვილობისა, მაგრამ არსებობს გარდაუვალი აუცილებლობა ისე რომ მოახდინოს თქვა დაფინანსება. ამათ ვინ სიმკაცრად რა დააშავეს ადამიანს? ბატონო გიორგი გესმით ჩვენი?